აა და აი ამ ცვლილების შედეგად, რასაც გელნერი ახსენებდა, ზოგიერთი მხრივ ეს იყო ინდუსტრიალიზაციის ცვლილება, როდესაც გაჩნდა მანქანური წარმოება, როდესაც გაჩნდა მუშაობის განსხვავებული ტიპი, საჭირო გახდა ზოგადი განათლების წარმოშობა, ესე იგი იმისათვის, რომ მიიღოთ ზოგადი ტრენინგი საზოგადოების წევრებს, თუმცა ყოფილიყო ადეკვატური ინსტრუქციების, რომელიც ხდებოდა მათ გარშემო. გას ძალიან ბევრი საინტერესო რამე უწერენ, აი მაგალითად ერთ-ერთი საინტერესო იმათ ის ერთ-ერთი საინტერესო მაგალითი იმის, რომ გიბიძგოთ წიგნის საკითხისკენ, მაგალითად გელნერი ხსნის მისი აზრით ხსნის, რატომ არ ხდებოდა ტექნოლოგიური განვითარება დიდხანს შუა საუკუნეებში და რატომ იყო ძალიან დიდხანს შუა საუკუნეები რაღაც ერთნაირი და იგივე ერთი ტიპის საზოგადოება, როგორც ტექნოლოგიურად, ასევე სოციალურად. მაგის ყველაზე კარგი მაგალითი, მაგალითად იარაღის განვითარება, დაახლოებით აბჯარი, სადღაც მე-5 საუკუნიდან, სადღაც მე-13-მე-14 საუკუნეში საერთოდ შეცვლა, იყო სულ ერთი და იგივე რა. და გელნერი ამბობს, რომ ეს განვითარება იყო, მაგრამ განვითარება იყო ძალიან ნელი, იმიტომ რომ ახალი თაობა სწავლობდა არა იმას, რაც იცოდა მათმა, რაც იცოდნენ მათმა მშობლებმა, არამედ სწავლობდა იმას, რაც იცოდნენ მათმა ბაბუებმა. და რატო? იმიტომ რომ მშობლები იყვნენ დაკავებული ყოველდღიური საქმეებით და ეს არის ყველა დონეზე, არა მარტო გლეხებში და არამედ თავადებში და მშობლები არიან დაკავებული ყოველდღიური საქმეებით, ამიტომ აბზდელები არიან უფროსი თაობა და შესაბამისად ეს უფროსი თაობა გადაცემს თავის შვილიშვილებს იმას, რაც ის მარ. და რომელიც მან დავუშვათ თვითონ მიიღო ისე თავისი ბებიებისგან და ბაბუებისაგან, ეს უფროსი თაობისაგან, ამიტომაც ის რასაც სწავლობს საშუალო თაობა, ანუ ეს მამები და დედები რასაც სწავლობენ, ამის გადაცემა არ ხდება. და ხდება უკვე ძალიან გვიან. აი ეს არის ერთ-ერთი გელნერის ერთ-ერთი ახსნა იმისა, თუ ეს არის რატომ არ ხდებოდა ესე იგი სწრაფი ტექნოლოგიური ცვლილებები შუა საუკუნეებში. და ასევე ეს აქვს ესეთ საინტერესო დაკვირვება აქვს, რომელიც სხვა შორის ეწინააღმდეგება თანამედროვე განათლების ცერებს, ამიტომ გელნერი ამას ეგეთ რამეს, რომ გელნერს აქვს ეს პოსტულატი, რომ უნარები არის ყოველთვის ზოგადი. კონკრეტული უნარი არ არსებობს, უბრალოდ თავარია საითგან მიმართავ, ანუ უნარს და შემდეგ ეს დავუშვათ იმ მიმართულებით განვითარდება. და მაგალითად მოყავს ძალიან ესეთი მარტივი რამ, მაგალითად მათემატიკის ნიჭი. გელნერი ამბობს, რომ მათემატიკის ნიჭი საჭირო გახდა სულ რაღაც რამდენიმე ასეული წელია, ხო? მანამდე ეს ნიჭი არანაირად საჭირო არ იყო. და კაცობრიობა და ადამიანი, აი ჰომო საპიენსი, აი ცხოვრობს სადღაც, ეხლა უკვე ვიცით, რომ შეიძლება ეს მილიონი წელიც კი იყოს, ვიცით, რომ ეს არის სადღაც 50,000, 60,000, 100,000 წლის წინ ადამიანი წარმოიშვა და არანაირი საფუძველი იმისა, რომ მათემატიკური ნიჭის მქონე ადამიანი გადარჩებოდა, არ არსებობდა, იმიტომ რომ არავის იქ მათემატიკა არ ჭირდებოდა. შესაბამისად, აი ეს ერთ-ერთი ეს არის გელნერის ერთ-ერთი ის არის საინტერესო დაკვირვება, რომელიც სწორედ განათლების უნარების გადაცემის შესახებ ამით ასაბუთებს გელნერი, რომ უნარი ეს არის ზოგადი და სწორედ ზოგადი ტრენინგი საჭირო იმისათვის, რომ შემდეგ ვნახოთ რა მიმართულებით უნდა წავიდეს ის. მაგრამ შემდეგ კიდევ უფრო საინტერესოა, ეს არის ამ განათლებაზე მსჯელობა, ინდუსტრიალიზაციაზე მსჯელობა, სხვა ტიპის საზოგადოებებზე, ფენებზე აქვს ძალიან საინტერესო იდეები და თეორიები საზოგადოების ფენებზე გელნერს. და შემდეგ როგორ ხდება აი ამ ნაციონალიზმის წარმოშობა. ეს ზოგადი ტრენინგი არის აუცილებელი იმისათვის, რომ სახელმწიფოებში, როგორც ცენტრებში, ასევე პერიფერიებში არსებობდნენ აი ზოგადი უნარის მქონე ადამიანები და ეხლა რომ თარგმნოთ ეს უკვე იმაზე სოციალურ კონსტრუქტებზე, სოციალურ ფაქტებზე, ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ საჭიროა რომ ყველგან არსებობს სკოლა, სადაც ადამიანები მიიღებენ ელემენტარულ განათლებას. ხო, ეს ესეთი აი ამ გელნერის თეორიის ესეთი კონკრეტული მაგალითია, რომ მართლაც სადღაც ამ კაპიტალიზმის დადგომასთან ერთად მოხდა ამ სკოლების გავრცობა ევროპულ საზოგადოებებში. იქ სადაც ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე ეს გახდა მასიური, სკოლები გახდა მასიური, ანუ ყველამ დაიწყო ამ სკოლებში სიარული. და შემდეგ
ახლა მე არ მოვიყვებთ კონკრეტულად გელნერი როგორ აკეთებს ამას ის რაღაცა წარმოსახვითი ის წარმოსახვითი ქვეყანას აღწერს, სადაც ხდება ამ ელიტების და სხვა ფერების ურთიერთობა, ეს ნახეთ ტიქში. აქ ერთი საინტერესო მომენტია, რაც აი სწორედ ნაციონალიზმის წარმოშობამდე მივყავართ. აქ ფაქტობრივად ლაპარაკი გენერალური ლაპარაკობს ნარატივის გადაცემაზე, იმიტომ რომ ზოგადი შინაარსი ნიშნავს გარკვეული ზოგადი განათლება ნიშნავს გარკვეული ზოგადი შინაარსის გადაცემას, ხო? ეს ზოგადი შინაარსი, როგორც წესი არის ის ნარატივი, რომელსაც ფლობს მართველი ძალა. ვინც იმ მომენტში არის მართველი ძალა. და ეს ზოგადი ნარატივის გადაცემა ხდება ყველასათვის, ანუ დაწყებულა მაგალითად რომ წარმოვიდგინოთ ესეთი რუსეთის იმპერია, რომელშიც საქართველოს შედის ეს ნარატივი რუსეთის იმპერიის შესახებ გადაეცემა მოსკოვიდან, დაუშვათ იქამდე, ფოთამდე. და ყველგან ხდება ამ ძირითადი რუსული იმპერიული ნარატივის მოყოლა. მაგრამ შემდეგ ამბობს გელნერი, რომ განათლება ეხება ყველას, განურჩევლად, ანუ ეხება დაუშვათ აი მაგალითად რუსეთის იმპერია, ეხება იმ ელიტას, რომელიც არის მოსკოვში, რომელიც არის პეტერბურგში, მაგრამ ასევე ეხება იმ ხალხს, რომლებიც ცხოვრობენ პერიფერიაში, მაგალითად საქართველოში. და შემდეგ ეს ხალხი, რომელიც ცხოვრობს საქართველოში და რომელიც იღებს განათლებას, რომელიც რაღაცა მექანიზმებით, რომელიც არ არის ადვილი, მაგრამ დაძლებადია, იღებს ისეთივე განათლებას, როგორ განათლებას იღებს აი ამ სახელმწიფოს ელიტა, მათ აქვს სურვილი, რომ დაიკავონ დაახლოებით ისეთივე ადგილები, როგორ ადგილებიც უკავია ამ ქვეყნის ლეგიტიმურ ელიტას. ადგილები სასრულიად ნებისმიერ ელიტაში, ისინი ამას ვერ აღწევენ, ამიტომაც ისინი ბრუნდებიან, ბრჭყალებში რა თქმა უნდა, ბრუნდებიან თავის წარმოშობის ადგილას და იწყებენ იქ საკუთარი ნარატივის შექმნას. არის ამაში რაღაც პროიდუსული ელემენტები, მაგრამ ეს ძალიან რეალური აღწერაა, რასაც გელნერი აკეთებს, იწყებენ საკუთარი ნარატივის შექმნას, იწყებენ საკუთარი ნარატივის შეტანას სკოლის სახელმძღვანელოებში, ისტორიის წიგნებში, მარტივად რომ ვთქვათ, ისინი იწყებენ საკუთარი ისტორიის კონსტრუირებას. და აი სწორედ აი ესე, აი ამ საკუთარი ისტორიის კონსტრუირებით უკვე იწყებენ ნაციონალიზმი, როგორც დაპირისპირებული იმ სამეთყველო თუ მოქმედებითი პრაქტიკებისადმი, რომელიც კონკრეტულად არსებობს ამ თუ იმ სახელმწიფოში. აი ეს არის ესეთი გელნერის თეორიის აღწერა, ძალიან ესეთი მოხერხებული და საინტერესო თეორია, რომელიც ძალიან ბევრ ამას ხსნის, იმას თუ როგორ წარმოიშვა ნაციონალიზმი, რა არის ნაციონალიზმის საფუძველი და ხსნის და ძირითადი ბუნებრივია, გელნერის ძირითადი მოტივი ამ შემთხვევაში არის ის ახსნას, როგორ წარმოიშობა ნაციონალიზმები დიდ იმპერიებში, ან დიდ სახელმწიფოებში და გელნერის თეორია არის, რომ ის წარმოიშობა პერიფერიაზე, როგორც რეაქცია სახელმწიფო ნარატივზე და უკვე ამას შემდეგ მოძდებს უკვე სახელმწიფო ნარატივის მატარებლებისაგან, რომელსაც ხელი არაფერში არ ეშლებათ ამ შემთხვევაში, ისინი უკვე უპირისპირდებიან პერიფერიაზე წარმოშობილ ნაციონალიზმს. და აი ესეთი სქემა ესეთია, რომ ჯერ ნაციონალიზმი წარმოშობა პერიფერიაზე, შემდეგ ამის გავლენა წარმოშობა უკვე ცენტრში და ამის საფუძველი არის ის ინდუსტრიული გარდაქმნები, კაპიტალისტური წარმოების წესის გავრცელება იმაში საზოგადოებებში, რომელიც ხდება. და დრო ეს არის საკმაოდ ისეთი დიდი შუალედი არის აღებული, ეს არის ალბათ 19 საუკუნის დასაწყისი და სადღაც მე-20 საუკუნის შუა ხდებოდა ასე დიდი ტალღა ნაციონალიზმის. ისეთი კარგი თეორია, ძალიან საინტერესოა. არის რა თქმა უნდა ამაში ესეთი მარქსისტული მიდგომებიც, რომელიც ესე იგი კაპიტალიზმის წარმოშობას უკავშირებს იმას სოციალურ ძლებს და სოციალურ ცვლილებებს, ეს იცით თქვენ ესეთი ანუ საწარმოო ძალების და საწარმოო საშუალებების ცვლილებას იქ მაქსიმალურად იწვევს ძირითადად საზოგადოებრივ სტრუქტურების ცვლილებას, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება თავში მისი რედუქცია მაქსიმუმ და բայց ძალიან საინტერესო თეორია და ხსნის ბევრ ამის თუნდაც საქართველოს ისტორიაში სხვა ქვეყნების და ევროპული და ამერიკული ქვეყნების ისტორიაზე არაფერი რომ არ ვთქვათ. ეს არის ერთი თეორია გელნერის, ჩვენ სულ სამ კლასიკურ თეორიაზე ვილაპარაკებთ ამ ჩვენ ლექციების განმავლობაში. კიდევ ორი თეორია არის ეკუთვნის ანდერსონს, წარმოსახვითი საზოგადოებები და სმითს, ენტონი სმითს მასალა ესე იგი ეთნიების შესახებ პირობითად შეიძლება ესე დავარქვა, ეთნიკური ნაციონალიზმის წარმოშობის შესახებ პირობითად ესე შეიძლება
დავარქვათ ენტონი სმიტის თეორიას, რომელსაც უკვე აი ამ ორ თეორიას, ორ სხვა კლასიკურ თეორიას უკვე შევახებით შემდეგ ლექციაში. მადლობთ.